ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. კურორტი არის ყველაზე დიდი ევროპაში, რომელიც ერთ მენეჯმენტში არის, ჯამში არის 194 ჰექტარი და უნიკალური არის იმ მიმართულებით, რომ ერთ ლოკაციაზე არის როგორც სამკურნალო წყაროები, ასევე სამკურნალო წყალი. მსგავსი რამ სოფლიოს არც ერთ კონტინენტზე არ არის, რომ ისე რომ ერთ ლოკაციაზე იყოს სამკურნალო წყაროების და წყალიც. გვაქვს ყველაზე დიდი სპა ცენტრი, სადაც არის თერმული წყალი, რომელიც მიწის სიღრმიდან ამოედინება 54 გრადუსით და ძალიან კარგი არის ძვანსახსროვანი სისტემისთვის და კანისთვის. შვენიური ოთახი გვაქვს. ყველაფერი არის, წყალი არის, ტელევიზორი არის, ჩაიდანი გვაქვს. ტუალეტი სასიამოვნო არის, თავისი აბაზანით, შხაფით და მთელი ამბებით. კმაყოფილები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ცოტა დაღლილი ვარ, მე მგონი ჯობია, რომ ჩვენს მეგობრებს შევხვდეთ. გზანდებით. მაგრამ მე როგორ ახარ? მზათა ხართ? მალე რაკენი ჯაბე ესპანეთ სევილია. სევილია ეხა 9 საათზე. ბიჭო, ორი დაავადები, თორე მე დავაპაშოლა. ორი დაარდა. როგორ? ორი დაარდადო, წამიშალა. ორი ბიჭო, მეც წამიშალა. მეც წამიშალა პირველივე იმაზე. ამიწერა ხო იცი? ვაიელისი არის. ესო გატიშო, ეს კაცი დაშალეო და კორიდა იყოს და. ვაიელისი არის. ბიჭო, სავსეა YouTube-ი კორიდანი. ბიჭო, ხო და რა? და რაღა ჩვენ გვერდში. მოკლედ დავიღალეთ, წავედით ახლა დავწერეთ, დავიძინოთ. დავიმზადოთ ხვალინდელი დღისთვის. წყარო ნომერი 4. აგ არის ჩამონათვალი, რა შეიცავს ეს
წყალი და რა პრობლემა შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს, აი აქ წერია. ყურადღება, გაფრთხილებთ მინერალური წყაროს წყლის არასწორად და დიდი რაოდენობით მიღება საზიანოა ჯანმრთელობისათვის. ვინაიდან იწვევს მძიმე გართულებს და ასე შემდეგ. მოკლედ, ექიმის გარეშე არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ წყლების მიღება. რამდენმა იცოდეთ? წყლის მოხმარება კი ძალიან მარტივი არის. საკმარისი არის. რომელიმე კნოპკას დააწვდა, წყალი მოდის. იქონიათ თქვენი ჭიქა. მოგესალმებით. დღეს 10 მაისს და ხვალ 11-ში ტრადიციულად უკვე მე რამდენი წელია ტარდება სარეიტინგო ეტაპი კომპაქტ სპორტინგში ჩვენი გარდაცვლილი მეგობრის ალექსანდრე ჩინჩალაძის სახელობის გარდამავალი თასი. სხვა წლებთან განსხვავებით სიახლე ის არის, რომ წელს საირმეში იქნება 200-300-ნიანი შეჯიბრი, პირველად ტარდება ესეთი დიდი ღონისძიება, ესე ვთქვათ, აქამდე ყოველთვის 100-300 იყო ხოლმე. მეორე მოედანი აქედან ერთი 200 მეტრშია ზედა მხარეს. 35 მონაწილე გვყავს. აქედან პირველი 17 კაცი იწყებს პირველ მოედანზე, 18-დან 35-ის ჩათვლით მეორე მოედანზე. ამ მოედანზე მსაჯი იქნება ქალბატონი საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი ქეთევან მაცაბერიძე, მას დაეხმარება არჩილ საჯველაძე, მობრძანდით გენაცვალე აქ შორს რო დგეხართ. მეორე მოედანზე საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი გიორგი სარიშვილი იმსაჯებს. მოკლედ 10 საათზე ვიწყებთ გასროლას, ყველანი მოემზადეთ, წარმატებულ სროლას და კაი შედეგებს გისურვებთ სულ ყველას. პირველი 50 შესრულდა დღეს თუ ჯერ ვერა? კი, პირველი 50 დღეს უკვე შესრულდა, იქით ამთავრებენ ამ მოედანზე, დამთავრდა ცოტა გაასწრო ამ მოედანმა. ეს ერთდროული წყვილები იყო აქ და მიუხედავად იმისა, რომ ცოტა შეფერხებები ჰქონდა აპარატებს, მაინც მალე გადის ხოლმე ესეთი ტიპის სერიები, რადგან წვეთყვილ სამიზნეზე ერთად უწევთ ხოლმე სროლელებს. როდიდან გადაწყდა რომ 200-იანი გადასროლები გაკეთდეს? ეს ტრადიციულად 100-იანი კეთდებოდა ხოლმე, მაგრამ ჩვენო მეგობარმა ზედა მხარეს ტერიტორია დაგვითმო და გადავწყვიტოთ, რომ წელს ჩვენი აპარატები ჩამოვიტანეთ მეორე მოედანზე, იქ განვათავსეთ და წელს, რა ვიცი, ეგრე გავაკეთეთ და ნახოთ კაისად როგორ შევძლებთ რა იქნება, მიიღებს თუ არა ტრადიციის საქმეს, დრო გვიჩვენებს და 100-იანი, რა ვიცი, 100-იანი ალბათ სულ იქნება ხოლმე აქ მინიმუმ, იმიტომ რომ ყველას მოწონს აქ ყოფნა. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან კაი პირობებია სასტუმროში, თვითონ საირმე გვითმობს ხოლმე კურორტის მფლობელები გვითმობენ ხოლმე ამ ტერიტორიას და რა ვიცი, ძალიან კაი შეჯიბრი გამოდის ხოლმე, ყოველთვის ლამაზი ბუნებაა და რა ვიცი, ძალიან ესე ვთქვათ, საინტერესო ტურნირია ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან მაღალი შედეგებია ხოლმე, ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ კაი ფონზე უწევთ სროლელებს სროლა.
კი, ბექგრაუნდი კარგია. ხო, და რა ვიცი, აი დღესაც ძალიან მაღალი შედეგები იყო 24-25 კი ვერ გაკეთდა მართალია, მაგრამ ბევრი 24-ები იყო რა და სამაგერო ძალიან ლამაზი მორტყმები ვიხილეთ. კი, კარგი გასროლები იყო დღეს. ორი კვირის წინ ძალიან დიდი ესეთი სპორტული ზეიმი იყო სევილიაში. ესე ვთქვათ, ევროპის 30-ე ჩემპიონატი იყო კომპაქტ სპორტინგში და საქართველოსდან, რა ვიცი, სპორტსმენებიც იყვნენ, 6 მონაწილე იყო და ორი საერთაშორისო კატეგორიის საჯი ვიყავით. თქვენც იყავით, გააშუქეთ, ძალიან მომეწონა ის გადაცემა. ძალიან ესე ვთქვათ ინფორმატიულია და ვისაც აინტერესებს ეს სპორტი და ზოგადად აი ეს მიმდინარეობა იქ სხვა მომენტებიც არის ბევრი, ძალიან კაი საყურებელი ვიდეო გამოვიდა თქვენი ნაშრომი. და რეკომენდაციას გავუწევდი, რომ ნახონ აუცილებლად გუშინ დაიდო თუ არ ვცდები და რა ვიცი, ძალიან სასიამოვნო, რომ ესეთი რეპორტაჟები კეთდება, ესეთი სპონსორები ყავს ზოგადად და მოკლედ რა ვიცი, აი დღესაც ეხლა აქ ხართ უყურებთ თქვენას, უბრალოდ ეხლა მასშტაბები რო ავიღოთ, რა თქმა უნდა, ვერ შეედრება 570 კაცი იყო მთელი ევროპიდან ჩასული და უფრო მეტიც არის ხოლმე. მაგრამ საქართველოშიც აი საკმაოდ განვითარდა ამ ბოლო წლებში ეს სპორტი, წელიწადში დაახლოებით 10-12 შეჯიბრი ტარდება, ზოგი 100 რეიტინგო რაც ქვია, ზოგი 100-იანი, ზოგი 200-იანი. წელს ალბათ პირველად ჩავატარებთ დიდ სპორტინგში შეჯიბრს და ინგლისურ სპორტინგში სარეიტინგოს, ესე ვთქვათ. იმიდან დაკავშირებით, რომ შარშან ჩვენი ორგანიზაცია დამატებით გახდა სხვა მსოფლიო ორგანიზაციის წევრი, რომელიც ამ ორ დისციპლინას კურირებს, დიდ სპორტინგს და TTL არის ეგეთი სახეობა, ამერიკულ ტრანსპორტს გასულ თებშებზე არის. ჯერ მაგას ცოტა ხანი ვერა, მაგრამ აი ინგლისურ სპორტინგის კაი შეჯიბრი გვინდა გავაკეთოთ. და დიდი სპორტინგით ცოტა ის არის ცოტა სირთულესთან დაკავშირებული, რადგან მოწყობას და იმას უფრო შრომატევადი და ის არის ვიდრე კომპაქტი, მაგრამ რა ვიცი, გვაქვს ჩაფიქრებული, კალენდარის გაწერილია წლის ბოლომდე. ყველა შეუძლია ნახოს, მიიღოს მონაწილეობა, დაგვიკავშირდეს ფედერაციას თუ გაწევრიანების სურვილი ექნებათ. ძალიან ბევრი ახალი ხალხი შემოგვემატა, მინდა გითხრათ და რა ვიცი, ერთი ოჯახი ვართ, ესე ვთქვათ და ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ეს სპორტი წინ წავიდეს, მეტი ხალხი ჩაერთოს ამ სპორტში, ახალგაზრდები განსაკუთრებით, ქალები ძალიან ცოტა ყავს, ერთი მსროლელი ყავს, თუმცა აი ევროპაში დაახლოებით ერთი ალბათ 50-ზე მეტი სპორტსმენი იყო ზუსტად, აღარ მახსოვს, მაგრამ ძალიან ბევრი ხალი ისვრის და საკმაოდ მაღალ შედეგებსაც აჩვენებენ ხოლმე, ასევე იუნიორები. აღიარება ფედერაციამ ეს ძალიან გამახარა რა ინფორმაცია. მრავალწლიანი შრომის შედეგია ჩვენი პრეზიდენტის ბატონი გიორგი ინგოროყვას დამსახურება, ესე ვთქვათ, აქტიური მუშაობით სამინისტროსთან და რა ვიცი, ჩვენი მხრიდან რაც შესაძლებელია, უკვე ფაქტურად ბოლო 5 წელია სტაბილურად, ესე ვთქვათ, სპორტულ ღონისძიებებს ვატარებთ და რა ვიცი, წინ მივიწევთ. ერთი მომენტი ის დაგვდევს, რომ სასროლი მოედანი არ გვაქვს, რაც აი ფაქტურად რო ვეუბნებით ხოლმე უცხოეთში, რომ ესე უკვირს ყველას, რომ როგორ ისვრიან თქვენი ბიჭები ესე, აი ხა სევილიაშიც სენიორებში მე-9 ადგილზე გავიდა კახი ბექაური, 190 ქონდა შედეგი 200-დან. ძალიან მაღალი შედეგი აქვს. ალბათონო აქეთი ნომაცაბერიძემ შარშანაც და წელსაც კვიპროსში გრან-პრიზე მესამე ადგილი აიღო ორჯერ. და ძალიან დიდი შედეგია იმ პირობებში, იმ წირი პირობებში, რაც ჩვენ გვაქვს ფაქტიურად. აი საერთაშორისო შეჯიბრებას ჭირდება 8 მოედანი. ხო ხვდებით, მინიმუმ 4, რომ გრან-პრი ჩატარდეს და თქვა სოფლიო და ევროპა 8 და აქ ერთი მოედანია, რომელიც ეკუთვნის სპორტის სახეობათა ეროვნულ ფედერაციას და მათთან თანამშრომლობით ავდივართ ხოლმე და ვარჯიშობთ ამაზე და ამითი რაღაცა ფონს გავდივართ, ესე ვთქვათ, მაგრამ ეს ძალიან ცოტაა ამ სპორტისთვის და რა ვიცი, იმედი გვაქვს ახლო მომავალში რაღაცეები შეიძლება უკეთესობისკენ და საქართველოშიც ერთი მოედანი მაინც გაკეთდება საერთაშორისო დონის რა.
დამწყებებისთვის რა შეგიძლია რომ მითხრა, რომ იქნებ წავახალისო დამწყებები? დამწყებებისთვის პირველი არის ის, რომ არ უნდა შეხვდეს ადამიანს აცილება. ძალიან ბევრი ხალხია, რომელიც მაგ კომპლექსის გამო ამ სპორტს არიდებს თავს რა და ყველა ეგრე ვიწყებდით, ფენომენი არავინ არ დაბადებულა, ყველაფერი ისწავლება, ხო თავარია ის აზარტი კონდეს, ის სურვილი კონდეს, რომ ამ სპორტს გაერიო ამ სპორტში და შენი ძალები მოსინჯო. და მარტო ვარჯიშითაც არაფერი არ გამოდის თუ შეჯიბრებში მონაწილეობა არ მიიღე, იმიტომ რომ ვარჯიში სხვა ემოცია, შეჯიბრი სხვა ემოცია. შეიძლება ვარჯიში ნასწავლი შეჯიბრზე ვერ გამოიყენო იმ ნერვიულობის გამო, რაც თან დაგდებს შეჯიბრის დროს და მოსარიდებელი არაფერია, ფედერაცია ყველასთვის ღიაა, ახალგაზრდებისთვისაც და ზოგადად ეს სპორტი კიდე ვიტყოდი 17 წლიდან დაწყებული 16-დან 70-75 წლის ხალხი დადიან, ისვრიან და სანამ შეუძლია ფიზიკურად და აქტიურები არიან ამ სპორტში ჩართული და ძალიან ესე ვთქვათ ფართო მასებს მოიცავს რა და მე მახსოვს წინა ჯერზე შეჯიბრი რო იყო თბილისში, მაშინ ფედერაციამ შეღავათებიც კი გააკეთა ფინანსური ასე რომ კი, ფაქტიურად ყველა შეჯიბრზე ფედერაციის წევრებისთვის ბიუჯეტურად რაც ჯდება ხოლმე შეჯიბრი, ნახევარს აფინანსებს ხოლმე ფედერაციის წევრებისთვის და ვცდილობთ რომ ხელი შეუწყოთ ხალხს რომ უფრო ჩაერთონ აქტიურად ამ სპორტში მონაწილეობა რომ მიიღონ. როგორ უნდა გავხდე ფედერაციის წევრი? ძალიან მარტივად მოიწერებით წერილს თქვენი მონაცემებით, რომ გინდათ წევრობა ფედერაციის მეილზე და საწევროვანი წელიწადში 120 ლარი. ამ ორი პირობის შესრულების შემდეგ სრულფოსოვანი წევრი ხდებით ფედერაციის და ყველა იმ შეღავათით ისარგებლებთ, რაც სხვა წევრები სარგებლობენ. სხვადასხვის პირველად ვარ მსაჯი საქართველოში. სულ საერთაშორისო შეჯიბრებებზე მსაჯობ ხოლმე და საქართველოში პირველი მსაჯობაა ჩემი. და მეცით აი რო უყურებ ნელა-ნელა მიეჩვიან დისციპლინას, უკვე ცდილობენ კიდევაც და უფრო სწრაფადაც მიდის მთელი სერიები, ისე რომ ნელა-ნელა ალბათ ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე იქნება. ზომიერად მკაცრი ვარ. ზომიერად, იმიტომ რომ ჯერ საქართველოში არ შეიძლება ისეთი სიმკაცრე, როგორიც საერთაშორისო შეჯიბრებებზია, ისედაც დაბნეულები არიან და კიდევ სიმკაცრით სულ უფრო დავაბნევთ და ხასიათს გავუფუჭებთ. ამიტომ ნელა-ნელა სიმკაცრის მაგივრად შენიშვნებს ვაძლევ და ვასწავლი. როგორ შეიძლება რომ გახდეს ადამიანი მსაჯი საერთაშორისო აღიარების დონის? საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი რომ გახდე, უნდა ჩააბარო გამოცდები ევროპაში, მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატზე, თეორიული მხარეა, ძალიან ბევრი კითხვებია და ძალიან ისეთი სხვათა შორის აი ჩახვეული კითხვებია და მე უნდა იმსაჯო ევროპის ჩემპიონატზე და მსოფლიო ჩემპიონატზე ერთხელ მაინც და მოგცემენ ლიცენზიას თუ გაიარე, ანუ ზედამხედველები გყავს ყველგან. აბა რა გვაჭმევა? გაუმარჯოს და პარკის ტერიტორიაზე რა წყლებიც გვაქვს, ბიოვეტები ეგრეთ წოდებული, ეს არის მუცლისყრის დაავადებებისთვის. საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ეს ძალიან პოპულარული იყო სამკურნალო მიმართულებით.
თუმცა 2017 წლიდან გადავწყვეტ რომ რებრენდინგი გავაკეთოთ და ეს კურორტი არ ყოფილიყო მხოლოდ 60 წელს გადაცილებული მკურნალობისთვის ჩამოსული ადამიანებისთვის და დავამატეთ ლოკაციაზე სხვადასხვა ტიპის აქტივობები. რითაც ვთვლობთ რომ ნებისმიერი ასაკის დამსვენებლისთვის კურორტი იყოს ძალიან საინტერესო. კერძოდ, მაგალითად გავაკეთეთ იმ დროისთვის ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ზიპლაინი. ასევე გავაკეთეთ სასროლეთი, რომელსაც დღეს თქვენ ჩემპიონატს უმასპინძლეთ. გავაკეთეთ თოკების ქალაქი, ასევე დავამატეთ ჯიპ ტურები, კვადრო ტურები, ველოსიპედის ტურები, ცხენები მოვაშენეთ და ამ მიმართულებითაც გეგმავთ რომ განვითარდეთ. ჩვენი სასტუმრო მე ძალიან მოვიხიბლე, ძალიან კომფორტული იყო და ძალიან სასიამოვნო და ფასი არ ვიცი. ფასი არ ვიცი, იმიტომ რომ თქვენმა სასტუმრომ პატივიცა და ასე ვთქვათ, უფასოდ ვიყავით. რა ღირს? ფასები სეზონების მიხედვით სხვადასხვა არის. ამ ეტაპზე, ანუ მაისი, ივნისი, ივლისი, მაღალი სეზონის პერიოდზე 2 ადგილიანი ნომერი ღირს 450 ლარი. ეს 450 ლარი მოიცავს სამჯერად კვებას, ექიმის უფასო კონსულტაციას, ტერიტორია რადგანაც დიდი არის, შიდა ტრანსფერი გვაქვს და შესაბამისად შიდა ტრანსფერი არის უფასო, ასევე მოიცავს დახურულ აუზს და საუნებს. 450 ლარი არის 2 ადგილიანი ნომრის ღირებული. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ლოგიკური ფასები იყოს ბაზართან მიმართებაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება, რადგანაც კურორტის არის სამკურნალო მიმართულება, ეს ის მიმართულება, როდესაც მხოლოდ დასვენებისთვის არ იყენებს. შესაბამისად, მას ვისაც უნდა რომ კურნალობისთვის ჩამოვიდეს, მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ფასები უნდა იყოს. მოკლედ დასრულდა ორდღიანი ბრძოლა ტრადიციული შეჯიბრია ხოლმე საირმეში ჩვენი მეგობრის გარდაცვლილი ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან კარგი სპორტსმენი, მსროლელი ალექსანდრე ჩიჩალაძის სახელობის თასი, გარდამავალი თასი, რომელიც თუ არ ვცდები მესამე წელია უკვე ტრადიციულად იმართება
წელს განსაკუთრებული ის არის, რომ შეჯიბრი გაკეთდა 203 მიზნიანი, აქამდე სულ 100 მიზნე იყო ხოლმე და უფრო მეტი ინტერესი შეძინა სპორტული თვალსაზრისით. ამ ორდღიან ბრძოლაში 3 კატეგორიაში ყავს გამარჯვებულები, როგორც აბსოლუტური თასის მფლობელი, აბსოლუტურ კლასში გამარჯვებულები, B კლასში და C კლასში გამარჯვებულები. ტრადიციულად დავიწყებთ C კლასიდან. მინდა აღვნიშნო, რომ სამივე C კლასელი, აი სულ ახალი ფეხადმულები არიან ამ სპორტში, რამდენიმე თვე არიან მოსული და ძალიან კაი შედეგი დადეს, კარგად ისროლეს, გადასროლაც იყო და რა ვიცი, თქვენც ნახეთ, როგორი კარგი ნასროლები ქონდა სულ ყველას. 137 დაზიანებული სამიზნით სოლომონ მამუჩიშვილი C კლასში მესამე ადგილი გილოცავ. სად არის? მედალი. ეგერთი და სხვა მრავალი. მეორე ადგილი ამომავალი ვარსკვლავი ნოდარ კუტკარაძე. მართალია გადასროლა დათმო, მაგრამ ძალიან კარგი სროლა აჩვენა. 100 რამდენი იყო? 156 დაზიანებული სამიზნე. B კლასის უკვე მომავალ წელს B კლასის კანდიდატი კი არა, B კლასელია, ესე ვთქვათ. მოვდივარ B კლასში. და აღმოჩენა ბატონი ირაკლი ქარდავა, გამარჯვებული გილოცავ, ძალიან კარგი სროლა იყო და სულ ბევრი გამარჯვებები მოგველოცოს ხოლმე. მადლობა დიდი. B კლასის. კი ბატონო, ეს მცირე თასი. მადლობა დიდი. ჩვენი სპონსორი Arcline-ისგან 250 ვაზნა პირველი ადგილის მფლობელს. ხო, პირველი ადგილი შუაში და პლუს თებშები, როგორც ტრადიციულად არის ხოლმე 450, 300 და 150 წალი ფედერაციისგან. ეხლა B კლასი. მესამე ადგილი ჩუმად რო დადის, ხმას არიღებს, იაკობ გულუა მობძანდით აქ, ჩვენი ძველი სპორტსმენი. 167 დაზიანებული სამიზნე, ძალიან კარგი ნასროლები, ასე რომ ხო, მომავალში უკეთეს ველოდებით. მეორე ადგილი გიორგი გურაშვილი. მოვდანდით, გილოცავთ. მეორე ადგილს რამდენი სამიზნეა? 171 სამიზნე. 171. ძალიან კარგი შედეგია. და დღევანდელი დუბლის მფლობელი, მაგრამ ჯერ B კლასს გამოაცხადებ, B კლასში გამარჯვებული ჩვენი ბადრი ზაქარია გაბისკირია. 179 დაზიანებული სამიზნით ერთპიროვნულად გახდა B კლასის გამარჯვებული. ეს თასი, ეს სიგელი და Arcline-ისგან 250 ვაზნა. მართალია 9 ნომერი არ არის, მაგრამ არა უშავს. გადავედით აბსოლუტურ კლასზე. როგორც წელს უფრო სწორედ ესე ჩამოვაყალიბეთ, რომ ყველა კლასის A კლასი ერთმანეთს აღარ ეჯიბრება, არამედ ეჯიბრება ყველა მსროლელს. ზუსტად ის შემთხვევა მოხდა ამ შეჯიბრზე, რომ B კლასელმა აიღო საპრიზო ადგილი. დავიწყებ ისევ ბატონი ბადრიდან მესამე ადგილი აბსოლუტურ კლასში. ძალიან კარგი მაჩვენებელი, ესე ვთქვათ და უფრო კარგი შედეგები მოგველოცოს ხოლმე. გადასროლაში ბატონ ბადრის ბესო კაპანაძე ჩვენი გამოსვლილი მსროლელი გილოცავ. ეგ არის. და კულმინაცია დღევანდელი შეჯიბრის გამარჯვებული შესანიშნავი რეზულტატით 182 დაზიანებული სამიზნე 200-დან ბატონი ტარას კვარაცხელია. ვერ ხედა, აგე საკმაყოფილა. გილოცავ. ეს შენ, მოიცადე. ეს შენ. ხო, გარდამავალი თასი, ყველაზე ძვირფასი პრიზი. გაისად, გელოდებით ხასიანად, უნდა დაიცვა. და 500 ვაზნა Arcline-ისგან საჩუქრად უკეთესი შედეგის დასადებად. Arcline-ს დიდი მადლობა პრიზებისთვის. დიდი მადლობა უპირველეს რიგში საირმე რეზორტს, რომელმაც
მათ გარეშე ეს შეჯიბრი წარმოუდგენელი იქნებოდა, დაგვითმოს ასროლეთი. ჩვენი ბიჭები უზრუნველყო შესანიშნავი სასტუმროთი თავის, რა ვიცი, ძალიან გემრიელი კვებით, ამიტომ იყო ძალიან კარგი შედეგები, მინდა ვთქვა. და რა ვიცი, მომავალში იმედია ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საირმე რეზორტს, არკლაინს და ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო, განსაკუთრებით საჯებს, ხალბატონ ქეთევან მაცაბერიძეს, გიორგი სარიშვილს, სად არის ვერ ხედავ, პატარა კაცი. არჩილ საჯვერაძეს ამ გაწეული შრომისთვის, მათ გარეშე ზოგადად ესეთი შეჯიბრები ვერ ჩატარდებოდა, ვერ ტარდება საჯის გარეშე და სულ ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ შეჯიბრის ორგანიზებაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას და რა ვიცი, შემდეგი შეჯიბრი გველოდება გურიაში 6-7-ია თუ 7-8 ივნისში. ჩვენი არხის მხარდამჭერები.